მოგესალმებით კიდევ ერთხელ კოლეგებო. რამდენიმე წუთის წინ ერთ-ერთ ჩემ კოლეგასთან ერთად ხუმრობდი, რომ ნაციონალური მოძრაობის ლექსიკიდან გაქრა ჩვენი პოლიტიკური ძალის მიმართ უნიათო სიტყვის გამოყენება თქოდა. დამთავრებული არ მქონდა ეს ფრაზა, რომ გავიგონე, რომ აი უნიათო ქართული ოცნება. არ ვარგა ეს ფრაზა თქვენთვის, არ ვარგა ისე, იმიტომ რომ უნიათო პოლიტიკური ძალა საკონსტიტუციო უმრავლესობით რომ მოგიგებს არჩევნებს, უნიათო აშკარად სხვა პოლიტიკური ძალა გამოდის. ეს არის ალსახი. მერე მადლობა მინდა უთხრა ჩვენ ოპოზიციონერ კოლეგებს. ამაზე მეტი რეკლამა რა უნდა გაგიკეთოს ახლა ოპოზიციამ, რასაც ჩვენ გვიკეთებენ ჩვენი კოლეგები. მაგალითად, როდესაც ერთ-ერთი ოპოზიციონერი გამოდის და ამბობს, რომ თუ კი პრეზიდენტის არჩევის არაპირდაპირი წესი იქნება 2024 წელსაც თქვენ აირჩევთ პრეზიდენტს. ანუ 2024-ში საპარლამენტო უმრავლესობა ჩვენი იქნება, არაფერი ამის საწინააღმდეგო არ გვაქვს. დიდი მადლობა ასეთი პერსპექტივისთვის, რომელსაც თქვენ თვითონ თქვენი თვალით ხედავ. მეორე უფრო შორს წავიდა და თქვა, რომ თქვენ ისეთ კონსტიტუციას ღებულობთ, რომ 2030 წლამდე იქნებითო. არაფერი არ გვაქვს საწინააღმდეგო ამ პერსპექტივის, ასევე ამ კონსტიტუციის პირობებში. დიდი მადლობა. და მინდა გითხრა, ძალიან პესიმისტურად გამოიყურებით ჩვენო ოპოზიციონერო კოლეგებო. მე ძალიან მარტივად მინდა ვთქვა ახლა, ამ უნიათო მაინც ერთი შემთხვევა იყო დღეს, რომ ახსენე, ძირითადად ერთპარტიული ახლა მთავარი ბრალდება. მე ხა ერთპარტიულზე რო ლაპარაკობდნენ, ფიქრობდი, რომ ეს ერთპარტიული ალბათ კონსერვატორებზე ამბობენ, თუ ქრისტიან კონსერვატიული პარტია როა მიწებებული ნაციონალურ მოძრაობაზე 10 წელიწადზე მეტია და მარტო ქაღალდზე რო არსებობს და მარტო იმიტომ რო არსებობს, რომ როგორმე დაფინანსება კომისიის წევრი და ასე შემდეგ გაენაწილებინათ და სხვა არავით არ დათ იმაზე ხო არ ლაპარაკობენ თქო. მე ვიფიქრე, როდიდან არ ვარსებობთ კონსერვატორები, რა ეს გავარკვიო. მაშინ არ ვარსებობდით, როდესაც 2003 წლამდე შევარნაძის წინააღმდეგ გამოდიოდით ძალიან სერიოზული ფრონტით და როდესაც ჩვენი კომიტეტის წევრი, აი, როდესაც ოპოზიციური პარტიები ამაზე ლაპარაკობენ, კიდე ნუ გასაგებია რატო ლაპარაკობენ. პრეზიდენტის ადმინისტრაცია ამ თემებზე არ უნდა ლაპარაკობდეს. არც ანადოლიძე არ უნდა ლაპარაკობდეს, რომლის мама ვალერი დოლიძე კონსერვატიული პარტიის კომიტეტის წევრი იყო და რომელიც ძალიან მიყვარდა ერთმა აცხონოს მისი სული. უნდა გითხრათ ეს. ან როდის არ ვარსებობთ 2006 წელს, როდესაც ჩვენ არჩევნებში მონაწილეობა მივიღეთ მთელი საქართველოს მასშტაბით 10% დავდეთ რესპუბლიკურ პარტიასთან ერთად. ან 2010-ში, როდესაც ჩვენ მივიღეთ ასევე არჩევნებში მონაწილეობა კობა დავითაშვილის პარტიასთან ერთად და მთელი საქართველოს მასშტაბით 7% დავდეთ. არც მაშინ არ ვარსებობდით? და ეს ადვილი იყო სააკაშვილის პირობებში, როცა ასეთი ფსიქოლოგიური ზეწოლა იყო ოპოზიციონერებზე. შეუძლებელი იყო მაშინ ოპოზიციური საქმიანობა, უნდა გითხრათ, ფაქტიურად გმირობის ტოლფასი იყო ოპოზიციაში ყოფნა და მაშინ ავიღეთ ეს პროცენტები ჩვენ და მე მინდა გიგა ბოკერიას უთხრა ჩემს კოლეგას ასევე, როდესაც ესე თამამად ლაპარაკობს, აი სულ ცალცალკე არსებობს და ისეთი პროცენტები გვაქვს დაღებული, აგერ იქნება პროცენტი. 21 ოქტომბერი მოვა რამდენიმე დღეში და რა პროცენტსაც აიღებთ, მერე იმის მიხედვით მოიღერეთ ყელი და იმის მიხედვით დაგვარიგეთ შემდეგ ჭკუა როგორ უნდა მოიქცეთ და რატო. ესე იგი, ოპოზიციურ პერიოდში, როდესაც ჩვენ მასობრივ საპროტესტო აქციებში ვიყავით, ის პარტიებიც იმ 20-დან ბევრი სულ კონსერვატორების ოფისში ვიკრიბებოდით ბევრი რაღაც საკითხების გადასაწყვეტად. მაშინ ვარსებობდით და ეხლა ხელისუფლებაში როცა ვართ, არ ვარსებობთ. რატომ? იმიტომ რომ პოლიტიკური კონიუნქტურაა. მაშინ ჩემო კოლეგებო, არ მწვენი ამის თქმის და ვიტყვი, რომ 2012 წლამდე კონსერვატიულ პარტიაში იყო სულ 2000 წევრი, მეტი არ ყავდა. იმიტომ კიდე ერთხელ ვამბობ, გმირობის ტოლფასი იყო ოპოზიციონერობა მაშინ. დღეს 10000 წევრი ყავს, 10000-ზე მეტი. ანუ მაშინ ვარსებობდი, დღეს არა. მაშინ ყავდა 14 თვითმმართველობის დეპუტატი. დღეს ყავს 160-მდე. მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ამას? 60-ზე მეტი ფრაქცია გვაქვს თვითმმართველობებში. ეხლა ვისაც აქვს ურთიერთობა ევროპულ ორგანიზაციებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, უმრავლესობის წევრებს არ ვეკითხები, მაგრამ ოპოზიციურ პარტიებს ხომ აქვს ურთიერთობა EPP-სთან თუ ლიბერალურ გაერთიანებას? იქნებ იქ მაინც იკითხონ ევროკავშირში, როგორი მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს ევროპელ კონსერვატორებთან, მათ შორის პოლიტიკურ ალიანსთანაც და იმ ფრაქციასთანაც, რომელიც ევროპარლამენტში საქმიანობს. ეს ხომ ვიცით ყველამ ძალიან კარგად, მაგრამ ეხა ესეა საჭირო, რომ არ არსებობთ დედამიწის ზურგზე, არ არსებობთ პარტიები, არ ახართ. იმიტომ არ ახართ, რომ ერთპარტიულია. ხელისუფლებაში ვართ, ჩვენ ვართ ერთი პოლიტიკური გუნდი, სხვადასხვა პარტიებისგან შედგენილი და ჩვენაც თვითონ სერიოზული
კამათი და დისკუსია ჰქონდა კონსტიტუციის მიღებასთან დაკავშირებით. ძალიან სერიოზული დისკუსია. ჩვენ კონსერვატორებს ბევრი ჩანაწერი, რომელიც არის კონსტიტუციაში, მიგვაჩნდა, რომ არ უნდა ყოფილიყო, მაგრამ ეს არის კონსენსუსის დოკუმენტი, დიახაც, ამიტომ იქ არის ჩანაწერები, რომელსაც შეიძლება კონსერვატორი არ ეთანხმებოდეს, ლიბერალი არ ეთანხმებოდეს, მაგრამ ეს არის კონსენსუსის დოკუმენტი და არის კარგი დოკუმენტი. ჩვენ ვღებულობთ კარგ კონსტიტუციას, ტყუილად აშინებენ მოსახლეობას, რომ ეს რაღაც უბედურებას ვღებულობთ და საშინელებას. ევროპული დონის კონსტიტუცია, ხელისუფლების დაბალანსების პრინციპი, იმას არ ნიშნავს, რომ პრეზიდენტი უნდა დააბალანსო მაინც და მაინც საკანონმდებლო ხელისუფლება. საპარლამენტო რესპუბლიკაში უნდა დაბალანსდეს დიახაც პრემიერიც და უნდა დაბალანსდეს აღმასრულებელი ხელისუფლება, სწორედ ისე, როგორც ამ კონსტიტუციაშია დაბალანსებული. და რა პრინციპულ საკითხად ხატავთ პრეზიდენტის პირდაპირ და არაპირდაპირ წესით არჩევას? არ არის ეს პრინციპული საკითხი. იმ მოდელში, სადაც პრეზიდენტი არ არის აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელი, რატომ უნდა იყოს პირდაპირ წესით არჩეული? ჩემი საზრით, კონსერვატორების აზრით, არც უნდა იყოს პირდაპირ წესით არჩეული და ეს საერთოდ არ არის, ეს უფრო გემოვნების საკითხია, ვიდრე პოლიტიკური პრინციპის საკითხი და ეს ჩემზე კარგად იციან ჩემო ოპოზიციონერმა კოლეგებმა, მაგრამ ძალიან საჭიროა ახლა, რომ რაც შეიძლება მეტი ხმაური გამოიწვიონ ამ დოკუმენტის ირგვლივ, რომ თვითონ მიიპყრონ მეტი ყურადღება. ეს გასაგებია, ეს ტექნოლოგია ჩემთვის ძალიან კარგად, მაგრამ მინდა გითხრათ და დაგარწმუნოთ, რომ ჩვენ რომ იმ გეგმის მიხედვით წავსულიყავით, რაც ოპოზიციას აქვს და რაც სამწუხაროდ პრეზიდენტის ადმინისტრაციას, ვერასდროს ვერ მივიღებდით ახალ კონსტიტუციას. დიახ, სწორედ ის, რომ ჩვენ მივიღეთ ასეთი გადაწყვეტილება, ჩაიდო ამდენი შრომა და მათ შორის ძალიან აქტიურად იმუშავა საკონსტიტუციო სახელმწიფო კომისიამ და ირაკლი კობახიძის ძალიან შეუპოვარი შრომა, რომ არა, ჩვენ ვერ მივიდოდით იქამდე, რომ კონსტიტუციას ბოლოს და ბოლოს მივიღებდით ერთხელ და სამუდამოდ. არა ისეთ კონსტიტუციას, როგორ რომელი კონსტიტუციის გამართლებაც კი სცადეთ. აქ იმ კონსტიტუციაში, რომელიც 2010 წელს მიიღეს და რომელსაც იმ 20 პარტიიდან 15-მა დაუჭირა მხარი, საზიზღრობა ეწერა, რომ პრემიერ-მინისტრს ჰქონდა უფლება პარლამენტის გარეშე მიეღო კანონი. იყო ესეთი ადგილი დატოვებული კონსტიტუციაში და ჩვენ ერთად შევცვალეთ წინამოწევის პარლამენტში, ეს ყველამ ძალიან კარგად ვიცით. ეს არის კარგი კონსტიტუცია. მე მინდა მადლობა უთხრა ყველას, ვინც ამ კონსტიტუციაზე იმუშავა და ირაკლის მინდა განსაკუთრებულად დიდი მადლობა უთხრა, იმიტომ რომ მისი შრომა არის ლომისწილი ამაში. ჩვენ ამ მეოთხე მოსვენასაც დავძლებთ. ჩვენ სხვათაშორის ამ ვეტოსთან დაკავშირებითაც მინდა თქვა ერთი რამ. კაცო, ამდენი ვეტო სოფლიოში რაც პრეზიდენტებია, რომ შევკრიბოთ, თუ აქ დადებული ჯამში ამ წლის განმავლობაში, რაც ერთმა მარგველაშვილმა მოახერხა ამ ერთი იმის განმავლობაში, წლის განმავლობაში, ძალიან ცუდი ამბავია და შეურაცხყოფებსაც ერთმანეთს ნუ მივაყენებთ. მე არ მიმაჩნია, რომ ეს არის კვალიფიკაციის მაჩვენებელი. ერთ პლუს ერთი გამოდის აქ ჩემი კოლეგა რომან გოცირიძე და სერვანტეს რომ მიუმატო ძიძიგური არ იქნება ორი. გოცირიძეს თუ მიუმატებ ხო იქნება ორი, არა? როგორ შეიძლება ესე საკითხის დაყენება? როგორ შეიძლება ესე დაამცირო შენი საკუთარი კოლეგა? კაცო, არ არის ეს სწორი. აქ არ არის ახლა სამწუხარო, თორე დავაფიცებდი მართლა თვითონ ფიქრობს, რომ გოცირიძეს პლუს სერვანტესი ორი იქნება? და თუ ასე ფიქრობს, დავაფიცებდი რას? ახლა სააკაშვილის პასპორტზე დავაფიცებდი, რომ ეს მართალია თუ არა? არ მის მოქალაქეობაზე და საერთოდ მე მცხვენია. მე არ მიხარია სააკაშვილის ის მდგომარეობა, რომელიც არის ცხრა წელი ჩემი ქვეყნის პრეზიდენტი იყო. მაგრამ ნამდვილად მცხვენია, რომ ჩემი ქვეყნის პრეზიდენტმა, რომელიც ცხრა წელი იყო ამ ქვეყნის ლიდერი, საკუთარი ქვეყნის მოქალაქეობას წიხლი კრაა და თქვა, რომ მე არა ვარ ამ ქვეყნის მოქალაქე და მე სხვა ქვეყნის მოქალაქე ვარ და იმ ქვეყნის პოლიტიკოსი ვარ და იმის პრეზიდენტი უნდა გავხდე. ეს არის ძალიან ცუდი პრეცედენტი და ძალიან სამარცხვინო და მე ძალიან მცხვენია ამის. სულაც არ მომწონს ის მდგომარეობა, რომელშიც სააკაშვილი არის, კიდე ერთხელ ვამბობ, ჩემი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენ, რა თქმა უნდა, დაუჭერთ კონსერვატორები ამ ცვლილებას ხარს, რა თქმა უნდა, მიგვაჩნია, რომ დიდებულ დოკუმენტს ღებულობთ, ძალიან კარგ დოკუმენტს ღებულობთ. ჩვენი პასუხისგებლობა არის აქ სრულად. ორი ჩვენი წევრი, ქალბატონი ნინო გოგუაძე და თქვენი მონამორჩილი იყო საკონსტიტუციო კომისიის ძალიან აქტიური წევრები გახდით და ბევრი ცვლილება იქ რაც არის შეტანილი, ჩვენი დამსახურებაც არის და ეს ჩვენ ძალიან გვიამაყება. წარმატებებს გისურვებთ ყველას და ამ კონსტიტუციით საქართველოს მიეწოს ბევრი წარმატებისთვის. დიდი მადლობა. მადლობთ ბატონო ზიათ. ფრაქცია ქართული ოცნება, ბატონი მამუკა მდინარეს აკითხოთ 10 წუთი რეგლამენტი.
თავიდან რომ წოდნოდა ნამდვილად არ ვისურვებდი ბატონის ზიადის შემდეგ გამოსვლას, მე მგონი ყველაფერი თქვა. მაგრამ მაინც მე შევეცდები უფრო პოლიტიკურთან ერთად იურიდიულ თემებზე გავაკეთო კონცენტრაცია და კიდევ ერთხელ აუხსნა ჩვენ საზოგადოებას რაშია სინამდვილეში საქმე. ეროვნულ ინტერესებზე მორგებული ევროპული ტიპის